მოგესალმებით ეთერში გურიის ახალი ამბები მე თამთა დოლიძე ვარ. ლანჩხუთის საკრებულოს მორიგის ხდომა გაიმართა. ხმაური მოჰყვა რამდენიმე საკითხის განხილვას, თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ მათი შეკითხვები ძირითადად მერისკენ იყო მიმართული, თუმცა ალექსანდრე სარეშვილის ხდომაზე არ იმყოფებოდა. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული რამდენიმე საკითხი განიხილეს. დამტკიცდა ბიუჯეტიდან სოციალური დახმარების გაცემისა და მიღების წესი. ასევე ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ქონების საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხა და ქონების პრივატიზაციის გეგმა. ხდომაზე ხმაური მოჰყვა ოპოზიციის მიერ გამოთქმულ შეკითხვებსა და მოსაზრებებს. როგორც დეპუტატმა ნაციონალური მოძრაობიდან კახა ასკურავამ განაცხადა, ოპოზიციას არაერთი მწვავე და მნიშვნელოვანი შეკითხვა ჰქონდა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერის ალეკო სარეშვილის მიმართ, თუმცა ის ხდომას არ ესწრებოდა. Tema romeli satelevizio sirtseshi gashukta 22 milion lars ekheba da gamotskhadebul tendereps romelsats romlis shedegadats 11 sobas unda miçodeboda 1 tsilis ukan tsqali anu tsinatsas unda miçodebuliqo tsqali artseti es proekti damtavrebuli arari zogi saetdarari daqebuli da ragats natsile mimdinareobs zustat itsoda rom 7 8 სექტემბრის ტიქიას დააბრალა ამ პროექტის არჩაბარება და ამ იმ სოფლებში სადაც ესე თქვა სტიქია არ მოხდარა იქ საერთოდ დაწყებულიც არ არის ეს პროექტები და ეს შეკითხვები უნდა მოესმინა მას ზუსტად იცოდა რომ საკრებულოს თომაზე ამას გავაჟღერებდი ამაზე არ ექნებოდა მას დარწმუნებული არანაირი პასუხი და დღეს საერთოდ არ დაეს რომ არც თქვენ მოისმინეთ ალბათ რაც საკრებულოს თავმჯდომარეს ჰქონდა იმას პასუხი თუ რატო არ ესწრებოდა ეგ ნარჩენი მოისმინეთ კერძო პიროვნების დავა, რომელიც კერძო კი არ არის, მთელ ქალაქს ტბორავს და პასუხი არის ის, რომ სასამართლო 3 წელი გაგრძელდება და 1-6 წელი გაგრძელდება კიდე სასამართლო, ვერ ექნება პასუხი. პროფესიული უნარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით კოლეჯ ჰორიზონტისა და საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის პარტნიორობით გურიის რეგიონში პროექტი ახალგაზრდული ბიზნეს კლუბის გაძლიერება მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში ბიზნეს ფორუმი გაიმართა. პროექტის ახალგაზრდული ბიზნეს კლუბის გაძლიერების ფარგლებში კოლეჯ ჰორიზონტში საჯარო, კერძო და სამოქალაქო სექტორის ურთიერთ თანამშრომლობის გაღრმავების მიზნით ბიზნეს ფორუმი შედგა. ღონისძიებას ადგილობრივი მეწარმეები, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, სოფლის მეურნეობის და ტურიზმის სფეროდან, ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. ფორუმის მიზანი ბიზნესების ერთად შეკრება, ნეტვორკინგი, გამოცდილების გაზიარება და მათი კომუნის გააქტიურება იყო. ფორუმში მონაწილეობა გურიის რეგიონის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებმა მიიღეს. ფორუმი საქმიან ფორმატში წარიმართა. ფორუმის მიზანი არის ის, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ მსხვილ მეწარმეებს ადგილობრივი ეკონომიკური სტრუქტურის შესახებ, ადგილობრივი მეწარმეების შესახებ, იმ ახალგაზრდების შესახებ, რომლებიც კოლეჯის სტუდენტები არიან და არა მარტო, და ერთგვარი პარტნიორული ურთიერთობის ჩამოყალიბებას შეუწყოთ ხელი, როგორც მეწარმეებს შორის, ასევე კოლეჯსა და დამსაქმებლებს შორის, იმისათვის, რომ ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ რეგიონის ეკონომიკური განვითარება წავწიოთ წინ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანებს გაუჩნდეთ მოტივაცია იმისათვის, რომ აკეთონ ბიზნესი, აკეთონ აქ ადგილზე და თავისი წვლილი შეიტანონ რეგიონის ეკონომიკურ განვითარებაში. ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი ტარდება დღეს, იქიდან გამომდინარე, რომ ახალგაზრდებში რომ გაძლიერდეს სამოწარმო უნარჩვევები, ეს პირდაპირი ეკონომიკის პირდაპირი განვითარება არის, ამაში ცოტა მოვიკოჭლებთ, მაგრამ მზარდი არის ახალგაზრდების ბიზნესში ჩართულობა. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ ანუ თვითონ გამოცდილმა ბიზნესმა უკვე შეუწყო და გარკვეული გამოცდილება გაუზიარონ. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე თვითონ დასაქმებულების უფლებები იყოს დაცული და მათ ასე ვთქვათ ჰქონდეთ წტომა პროფესიულ სასწავლებელზე და სადაც ვიმყოფებით, ანუ კოლეჯში სწორედ ამაზე არის, ეს არის ამის დამადასტურებელი. და ასევე მნიშვნელოვანი რომ გარემოს დაცვა, გარემო იყოს დაცული, სადაც ოპერირებთ ბიზნეს, როგორც ბიზნესი ისე დასაქმებულები და ეს ნარჩენების მართვა მოხდეს ეფექტურად. საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაცია მუშაობს ამ მიმართულებით, რომ განსაკუთრებით რეგიონებში გააძლიეროს მცირე და საშუალო ბიზნესი, მიმართოს მისგან სერვისები, ისეთი როგორიც არის ნეტვორკინგის განვითარება, სამუშაო ძალის კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებით დაგეგმოს პროექტები და განავითაროს და მიმართოს ყველა ის სერვისი, რომელიც ხელს შეუწყოს ბიზნესში ადგილობრივ ახალგაზრდა მეწარმეებში მოტივაციის ამაღლებას და მათ მიერ შექმნილი პროდუქციის თუ სერვისების უფრო
parto business sector ze gadanas da parto momkhvarebatan dakavshirebas. Sazaimo ganzqoba College Horizonchi 2024 წელი დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებით, რომელიც ხორციელდება ექსტრაკურიკულუმი აქტივობის ფარგლებში. Ეს არის ბიზნეს ფორუმი, რომელშიც მონაწილეობას ღებულობს College Horizonchis სტუდენტები, ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლები, იმიტომ რომ კერძო საჯარო პარტნიორობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია კოლეჯის შემდგომი განვითარებისთვის. დღევანდელ დღეს ყავს ძალიან ბევრი სტუმარი, აქტიურად არიან განწყობილი, აქვთ სიახლეები, ეხლა მიმდინარეობს კომუნიკაცია სტუდენტებთან, მომავალი სამუშაო ადგილების გაცნობის მიზნით. აღნიშნული ექსტრაკურიკულუმი აქტივობის ფარგლებში კოლეჯი თანამშრომლობს საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციასთან, უკვე მეორე წელია, შედეგები სახეზეა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაძლიერდება და გაგრძელდება. College Horizonchi intelektualuri tamashi rasadrodis gaimarta. Sakmaud dadzabuli da saintereso tamashi Lanchxutis gundis gamarjvebit dasrulda. College Horizonchi akhalgazrdul klub Hekademias initsiativit da profesionali unarebis saagentos mkhardacherita da dafinansebit intelektualuri tamashi rasadrodis chatarda. Romlis finalits gushin College Horizonchis Ozurgetis lokatsiaze shedga. Lanchxutis, Chokhataoris da Ozurgetis lokatsiebis studentebs sharis sakmaud dadzabuli da saintereso shekhvedra Lanchxutis gundis gamarjvebit dasrulda. College Horizonchisa da organizatsia Mziani Sakhlis proekti miznat isakhavs profesionali saganmanatleblo datsesebulebebis studentebis svadasva kompetentsiis ganvitarebis khelshetsqobas, araformaluri ganitlebisa da akhalgazrduli sakmianobis servisebze khelmisatsdobobis gazrdis gsit. Colegiul ექსტრაკურიკულუმი აქტივობის გაძლიერებით კუთხით უნარების სააგენტოს მიერ გამოცხადებულ კონკურსში College Horizonchi-მა 2 განაცხადით გაიმარჯვა. Დღეს უკვე 1 განაცხადის ფარგლებში გაიმართა ღონისძიება, ეხლა მიმდინარეობს მეორე ღონისძიება, სადაც College Horizonchi-ის პარტნიორი არის Mziani Sakhli. დღევანდელი ღონისძიების მიზანია გუნდებს შორის, რომელიც შედგა კოლეჯის სამი ლოკაციაზე არსებული სტუდენტებიდან, გამოვლინდეს გამარჯვებული Rasad Rodis Tamashepshi. Proiectul Mizan წარმოადგენს არაფორმალური განათლების ხელშეწყობა კოლეჯებში და რა თქმა უნდა College Horizonchi-ც გაიმარჯვა ძალიან დაძაბულად წარიმართა დღევანდელი ფინალი და გაიმარჯვა Lanchxutis ლოკაციის წარმომადგენლებმა, Lanchxutis ლოკაციის გუნდმა, ვულოცავთ მას ამ გამარჯვებას და წარმატებას და წინსვლას უსურვებთ კოლეჯს, თითოეულ სტუდენტს და მთლიანად პროფესიულ განათლებას. Ერთად დავამატები და მადლობას გადავთვლიდი უნარების სააგენტოს, რომ ეს ფინანსური მხარდაჭერითაც მიმდინარეობს პროექტი. Ძალიან დიდ მადლობას გადავთვლით ორგანიზაცია Mziani Sakhlis, მის წარმომადგენლებს College Horizonchi და რა თქმა უნდა College Horizonchi-ის გუნდს და ყველაზე დიდი მადლობა ეკუთვნის ჩვენს პროფესიულ სტუდენტებს, ადამიანებს, რომლებიც მთავარი აქტორები იყვნენ დღევანდელი დღეს. Მოხარული ვარ, რომ კოლეჯის ბაზაზე ხორციელდება ასეთი მნიშვნელოვანი პროექტი, როგორიცაა ექსტრაკურიკულური აქტივობების დანერგვა College Horizonchi-ის სხვადასხვა ლოკაციებზე. Ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში დავაფუძნეთ ახალგაზრდული კლუბი ჰეკადემია და მოვაწყვეთ ახალგაზრდული სივრცე, სადაც სტუდენტებს საშუალება აქვთ, რომ თავისუფალი დრო ნაყოფიერად გაატარონ, დაგეგმონ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები, ლაშქრობები, ბანაკები, შემოქმედებითი საღამოები და ასე შემდეგ. ჩვენი ოფიციალური პარტნიორი არის ახალგაზრდული ორგანიზაცია Mziani Sakhli და ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ მოუხადო, რადგან სულ გვერდში გვიდგანან და ახალგაზრდების განვითარებას უწყობენ ხელს. ასევე ოფიციალური დამფინანსებელი აღნიშნული პროექტის არის განათლების და მეცნიერების სამინისტრო უნარების სააგენტოსთან ერთად. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების ახალი ინიციატივა პენტაგონმა სექტემბერში წარმოადგინა, რომელიც თავდაცვაში ავტონომიური შეიარაღების სისტემების მასშტაბურ დანერგვას გულისხმობს. Უფრო გასაგებიანით რომ ვთქვათ, ეს საბრძოლო დრონების თუ მსგავსი დამოუკიდებლად მოქმედი ტექნოლოგიების მასობრივ დამზადებაზე და შესაძლოა მებრძოლი რობოტების მთელი არმიის შექმნაზე მიანიშნებდეს. ჩემი აზრით, ვიხილავთ უფრო და უფრო მეტ ავტონომიურ სისტემას, რომლებიც თანდათან ფართოდ ხელმისაწვდომია
შრომი გახდება. ზუსტი დამიზნების საბრძოლო აღჭურვილობის დემოკრატიზაცია მოხდება. სულ რამდენიმე ათასი დოლარით ნებისმიერ შეიძლება შექმნას უკიდურესად ძლიერი და ზუსტი იარაღი, რომელზეც უდომაც ადრე მხოლოდ ძლიერ ქვეყნებს ჰქონდათ. ამ ტექნოლოგიის დახვეწასთან ერთად მოველით, რომ მათი რიცხვი ბრძოლის ველზე კიდევ უფრო გაიზრდება. თანამედროვე ომის წარმოების აღქმაში დიდი გარდატეხა უკრაინაში მიმდინარე ომმა შეიტანა. რუსეთის წინააღმდეგ თავდაცვით ომში დრონების უპილოტო საფრენი აპარატების უპრეცედენტოდ დიდი რაოდენობით გამოყენება ხდება. საბრძოლო იარაღად დრონებს ორივე მხარე ინტენსიურად მოიხმარს. ამერიკელი სპეციალისტების შეფასებით, მარტო უკრაინის არმია თვეში 5-დან 10,000-მდე დრონს იყენებს და წელიწადში 10,000-ზე მეტ დრონის ოპერატორს წვრთნის. Ucraina dronebze da tanamedrove omis codnis da gamocdilebis ert-ertim tavari distributori xteba. Ik aktivurad mushaoben aramarto dronebis tsarmoebaze, aramed mati kulevis da ganvitarebis mimartulebitats. Dges Ukrainashi 200-ze meti damoukidebeli startapi mokmedebs, romlebits bzolis velze dronebis efektianobis gazrdas randomime gzit tsdilobs. Mat shoris signalis dakhshobis amomtsnobi programebis sheknit, romelta sashualebitats isini navigatsias alternativuli gzit gaagrzeleben. Tu khelovnuri intelektis algoritmebis danergvit, rata dronebma samizneze orientatsia adamianis martvis gareshe sheinarchunon. Inovatsia ase xdeba. Brzolis velze frontis khaze mqopebs, sxvebze uketesmit ra mushaobs da ra ara. Ase rom akhla ukraineli operatorebi momtsro zomis dronebit, omis tsarmoebis namduli ekspertebi arian. Da qvela chvengas sva kveqnebshi bevri ram gvaqs asstavli matgan. Magalitad sheertebuli shtatebi quradghebit akvirdeba imas, tu ras aketeben ukrainelebi. Ara marto mati mkhardaceristvis, aramed imis gasagebadats, tu rogor chamovaqalibot chveni sakutari teknologiebi. Ta vicodet tu ra imushavebs momavlis brzolis velze. Tumtsa Ukraina ikneba es tu globalurat brzolis nebismieri sxvaveli avtonomiuri sheeragebis sistemebis massiurat gamoqenebas bevri svada sva sakhis gamotsveva akhlavs tan, romlebits spetsialistta sheshpotebis sagnat rcheba. In the modern battlefield like Ukraine, Ucrainii sunt zgâuți în amedrove brzoli solze, sadat electronului care modzalze didrul stamașop, zogger signalem si si axoben, rom drone bisgașuba perhdeba. Prioritatea ihteba este ti drone bisekna romle bits zgâuți electronul tavdas mem zgâuțlebs. America smouțe v sakutari drone bisekmisa sami zgâtualistineba. Tanamedrove care moșim de nat znelia monacepta pumule bisenarciuneba. Promes meti autonomii scan guibitskeps. Tuki drone bma tavadunda iprinonda twiton mi igongadat svatilebebi. Era ჩნდება ეთიკური დილემა. Უნდა მივცეთ თუ არა მას ამიზნის დამოუკიდებლად ჩერჩევის უფლება, ან რა ეტაპზე უნდა ჩაერთოს ადამიანი კინეტიკურ შეტევაში. Ახლა უამრავი გადამწყვეტი დისკუსია მიმდინარეობს ლეტალური ავტონომიური იარაღების სისტემებზე და მათ რეგულირებაზე. პრობლემა კი ისაა, რომ ეს მომავალი უკვე დადგა. ის აქ არის და ამ იარაღის გამოყენება ბრძოლის ველზე იზრდება. უბრალოდ სეკერის დრონებს რომ შეხედო, როგორც კი კომპიუტერული ალგორითმით სამიზნის შერჩევა მოხდება. ისინი ადამიანის კონტროლის გარეშე დამოუკიდებლად წყვეტენ, უნდა იცოცხლონ თუ არა ადამიანებმა. ასე რომ მომავლის დაგეგმვა კი მნიშვნელოვანია, მაგრამ იმის გაცნობიერებაც კრიტიკულია, რომ მომავალი აქ და ახლაა. Amas garda ert-ertsi tsamqvani problema Chineti, saidanas dronebistvis autsilebeli mikrochipebis da sva kritikuli natsilebis importi xteba. Pekinma komertsiuli dronebis eksportze Rusets da Ukrainas shezgudvebi dauzesa, mati brzolashi gamoqenebis shesadzleblobis gamo. Analitikosebis azrit, imis miuxedavad rom shuamavlebis dakhmarebit mebrzoli mkhareebi mat shezenas mains axerxeben am faktma tsinzamostia am monopoliisgan tavis daghtsevis da alternativuli tsqaroebis mozebnis autsilebloba. Raze mushaoba უკვე დაწყებულია. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეისათვის სულ ეს გახლავთ, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით.